Tabolos Ramishow Studio, mesame filmis premieris tvis emzadeba filmi Katsebis show, stamqanebis tavgadasavalze mogvitrobs kino komediashi Katsebis show, mteli kolektivi monatsileobs. Filmshi qvela is adamiani tamashobs, romlebits gadatsemis stumrebi iqnen. Akhali kinosuratis premiera sakartvelos kinoteatrebshi 12 dekembers shedgeba. Katsebis kino 12 dekembridan gava ყველა კინოთეატრში, ანუ ყველგან შეგიძლიათ ნახოთ, არის ძალიან მხიარული. Თქვენ აქ ნახავთ ჩემთვის და ალბათ თქვენთვისაც საყვარელ ადამიანებს. Მოგძანდით საახალწლო განწყობაა და ძალიან ბევრს იცინებთ ამ საახალწლოდ. Ეს არის მთავარი მესიჯი. Აგრეთვე ამ ფილმში ნახავთ ისეთ პერსონაჟებს, რომლებიც ყოველდღიურად ხვდებიან ყოველდღიურ ცხოვრებაში თბილისში. Დღეს გვაქვს შიდა ჩვენება, როდესაც დაუპატიჟეთ მეგობრები, ფოკუს ჯგუფი, სადაც აი თითქმის ბოლომდე დამუშავებულ ფილმს ვაჩვენებთ და შემდეგ განვიხილავთ რა მოვაკლოთ და რა დავუმატოთ. ამასთან შემდეგ რათა 12-ში, ესე იგი 12 დეკემბერს უკვე კინოთეატრებში უკვე პრემიერისთვის მზად ვიყოთ სრულად.